Hey, მოგწონს ჩემი გადაღება? ა? Hey, მეგობარო, კარგი რა, უკვე მორჩი არა? ყველაფრის გადაღებას ვერ მორჩი? Саломи მოყვარულებო, დღეს ვისაუბრებთ იმაზე, რაც კამერებს მიღმახტება. ფეხბურთის მოედნის ფარულ სამყაროზე. წარმოიდგინეთ, რას ჩურჩულებენ მოთამაშეები მატჩის დროს. რა ხდება, როცა ვარსკვლავები უპირისპირდებიან ერთმანეთს. Და რა თქმა უნდა, ვერ გამოტოვებთ კრიშტიანო რონალდოს უახლეს სკანდალურ ეპიზოდს. მოემზადეთ ჩოკის მომგვრელი ფაქტებისთვის, რომელიც სპორტის სამყაროს შეძრავს. თუ გაინტერესებთ ფეხბურთის კულისები, დააჭირე გამოწერის ხილავს და ჩართე შეტყობინებები, რათა არ გამოტოვო ჩვენი მომდევნო ეპიზოდი. El Clásicoში პორტუგალიელი წაიქცა საჯარიმო შხოლომ, საჯმა ბარსელონას სასარგებლოდ დადო ჯარიმა, რამაც რონალდოს განრისხება გამოიწვია. რონალდომ ხელი კრამ საჯს და მიაძახა. ეს პენალტია შესულელო, როცა მოედანს ტოვებდა ბარსელონას სათადარიგოთა სკამისკენ ისროლა სიტყვები. წარმატებები 10 კაცით გამარჯვებაში. რონალდომ ამ საქციელის გამო წითელთან ერთად რამოდენიმე მატჩიანი დისკვალიფიკაციაც მიიღო. 2012 წლის ევროპის ჩემპიონატში ესპანეთთან პორტუგალია პენალტების სერიაში დამარცხდა. დამწუხრებული რონალდო კი ამბობს: „უსამართლობა, უსამართლობა.“ რონალდო თავის ცუდი თამაშის გამო გატანილი პენალტის შემდეგ რეალის გულშემატკივრებს ბოდიშს უხდის. „აპატიეთ, დღეს ძალიან ცუდად თამაშო. მადლობა თქვენი მოთმინებისთვის.“ რონალდო ითხოვს ბურთს მორატასგან. მომდევნო ეპიზოდში კი გარეთ ბეილის განითხოვს პასს. რამოდენიმე წუთში მსაჯი დებს ჯარიმას რეალის წინააღმდეგ. რეფერი, კარგი რა. საჯო ძალიან ახლოს იყო. პორტუგალიელი ისევ იმეორებს. საჯო ძალიან ახლოს იყო. მომდევნო ეპიზოდში რონალდო ეცემა ძირს და ის ითხოვს: „ეს პენალტია.“ უკნიდან მომქაჩა. უმალჩე პატარა. შენ არ შეგიძლია ჩემთან ასე საუბარი. რონალდო იცინის. ეს ხუმრობა იყო, თამაშის ნაწილია ეს, მეგობარო. უბრალოდ დაწნარდი. წადი შენი. უმადე შე იდიოტო. ჯობია შენს გუნდელებს ელაპარაკო სირობები. ისევ პორტუგალია ესპანეთის შეხვედრა. აუტის დროს რონალდო მხორდი ალბას უხეშად ესროლა ბურთი, რის შემდეგაც პორტუგალიელი ეუბნება ესპანელს: „ბლა ბლა ბლა, ბურთი აიღე შესულელო.“ რონალდოს ჩემპიონთა ლიგის ფინალში გააქვს გოლი, ხოლო აღნიშნვისას ამბობს: „შვიდად, მეფე აქ არის. ერთი შანსი და ბენგ.“ ახალგაზრდა რონალდო მანჩესტერ იუნაიტედში. ბურთს პირველი შევეხე. ყვითელი მე? ოჩახ, პირველი შეცდომა. კარგია. მომდევნო ეპიზოდში რონალდოს და მის თანაგუნდელებს მოეჩვენათ, რომ საჯმა დაუსტვინა და რონალდომ ხელით ითამაშა, რის გამოც მეორე ყვითელი მიიღო და მოედანი დატოვა. საჯმა დაუსტვინა. მადრიდული დერბი, კოკესა და რონალდოს შორის მოხდა დაპირისპირება, რა დროსაც კოკე უნება: „სირი ხარ.“ რონალდო კი პასუხობს: „შეიძლება სირი ვარ, მაგრამ დიდარი.“ „ილოცავ ამ გარბენს გარეთ, შენი გუნდი ბრწყინავდა ამ ტურნირზე.“ ვიდეოს ამ მომენტს არ გავახმოვანებ, რადგან მინდა რონალდოს ხმა გესმოდეთ, თუ როგორ ეუბნება თავის თანაგუნდელს, რომ პენალტების სერიაში მიიღოს მონაწილეობა და ერთგვარადაც ამხნევებს კიდეც. ისევ მადრიდული დერბი, ამჯერად ტორესი. კლოუნო. ბოზიშვილო, ეუბნება ტორესი. რონალდო კი ღიმილით პასუხობს: „სახლში წადი შე იდიოტო.“ რონალდოს შეცვლა არესია მოვნა. მოდი ვნახოთ, რას ამბობს ის. „რატო შემცვალეთ? მე რატო? ძალიან მინდოდა მეორე გოლის გატანა.“ ბენზემა ეუბნება ვასკეს: „წამოდი წაგიყვან.“ ასევე რონალდო: „წამოდი ბიჭო, წაგიყვან.“ ლების შემდეგ, როცა ერთმანეთს დაუპირისპირდნენ რონალდო და ბენზემა, ერთმანეთი თბილის სიტყვებით შეამკეს: „მომენატრე ძმაო.“ რონალდო ეუბნება: „მეც მომენატრე პატარა ძმაო.“ რონალდოს არესია მოვნა, რომ კამერამენი მხოლოდ მას უღებდა. „მე ნუ მიიღებ თამაშს, გადაუღე.“ არ არსებობს ამის მიზეზი.
შენ სოფლიოში საუკეთესო ხარ. მაგრამ გთხოვ, თავი დაგვანებე. რამოდენიმე წუთში რონალდომ გოლი გაიტანა. Hey, შენ იცნობ მას, შენ იცნობ მას, ეუბნება რონალდო შესნის. ზლატანმა შეძლო გოლის გატანა, რის შემდეგაც ორივე ფეხბურთელი იღიმოდა. აშკარა რომ ისინი მტრულად არ არიან განწყობილნი. წადი შენი. უმრობ ხო? Leo Messi ერთ-ერთ ინტერვიუში საუბრობს რონალდოზე. რონალდო იდეალურ ფორმაშია. ნებისმიერი ფეხბურთელი ისურვებდა მსგავს ფორმაში ყოფნას. ასევე რონალდო ამბობს: მე ვისურვებდი რომ მისი მარცხენა მქონდეს. ჩემი მარცხენა არ არის ცუდი, მაგრამ მისი ოდნა უკეთესია. ამ დროს ნეიმარი გამოდის და ამბობს: მე ორივესი მინდა, ლეოს მარცხენა და რონალდოს მარჯვენა. ყველას კარგად გვახსოვს ცოტა ხნის წინ პორტუგალიასთან მოგებული მატჩი. მოდი კიდევ ერთხელ გავიხსენოთ რონალდოს მომენტები ამ დღიდან. მაშინ როცა მთელი გუნდი აღნიშნავდა პლეიოფში გასვლას, ხუჩა მომენტალურად გუნდს ჩამორჩა პორტუგალია ლეგენდასთან მივიდა, რომელსაც ბავშვობიდან გულშემატკივრობს და მაისურის თხოვა. წამით წარმოიდგინეთ, როცა მთელი ბავშვობა ვიღაცას გულშემატკივრობ, გაიზრდები და მას ამარცხებ. ვისაც გახსოვთ, ხუჩამ რონალდოს მაისურთან ერთად მატჩის საუკეთესო ფეხბურთელის ჯილდოც მიიღო. რონალდო საკმაოდ გაბრაზებული იყო მთელი თამაშის განმავლობაში, რადგან ერთ-ერთ მომენტში პენალტი არ დადო მსაჯმა. საკითხავია კიდე რამდენად იყო ეს პენალტი. გვერდას ფიქრობთ ობიექტურად რომ შევაფასოთ, იყო თუ არა ამ მომენტში პენალტი. რონალდომ კი ზედმეტი აგრესიის და აქტიურობის გამო ყვითელი ბარათიც მიიღო. მატჩის დასრულების შემდეგ კი ის გვერდითა ლაინსმენს ეუბნებოდა რომ მაისურზე მეკაჩებოდაო. და ახლა დროა თქვენი ცოდნა გამოცადოთ. აი კითხვა, რომლის პასუხსაც კომენტარებში ველოდები. რომელმა ფეხბურთელმა მიიღო ყველაზე მეტი წითელი ბარათი პროფესიული კარიერის განმავლობაში? სწორი კომენტარის ავტორები და ის, ვისაც ვიდეო ექნება დალაიქებული, მოხვდებიან ჩემს შემდეგ ვიდეოში. აი ასე მეგობრებო, ეს იყო ჩვენი მორიგი მოგზაურობა ფეხბურთის იდუმალ სამყაროში. როგორც ხედავთ, მწვანე მოედანი ბევრად მეტ სმალავს, ვიდრე ერთი შეხედვით ჩანს. თუ გაუცებული დარჩი დღევანდელი ისტორიებით, წარმოიდგინე რა ელოდება თქვენს აღმოჩენას მომავალში. სურთ კიდევ უფრო მეტი სკანდალური დეტალი? გაინტერესებთ, რა ხდება სპორტის სახეობებში კამერებს მიღმა. დაჭირე გამოწევის ღილაკს, ჩართე შეტყობინებები და იყავი პირველი, ვინც გაიგებს ყველაზე ცხელ ამბებს სპორტის სამყაროდან. მადლობა რომ გვიყურებთ. ნუ დაგავიწყდებათ დალაიქება და კომენტარებში დაგვიწერეთ თქვენი პასუხი ჩვენს კითხვაზე. ასევე რომელი ისტორია იყო თქვენთვის ყველაზე მოულოდნელი? შემდეგ ვიდეომდე.